კლუბი 24 მსოფლიო პრესის ფოტო გამოფენას მასპინძლობს. აქ წარმოდგენილია სხვადასხვა ქვეყნის პროფესიონალ ფოტოგრაფთა ნამუშევრები. გამოფენა ნათლად ასახავს, როგორ გადმოსცემენ რეპორტიორები ახალ ამბებს ფოტოს მეშვეობით. ნამუშევრები არის ფოტოს, სოფიო პრესის ფოტოს, სოფიო პრესისთვის გადაღებული ნამუშევრები. ეს ფოტოგრაფები, რომლებიც იღებდნენ ამ ნამუშევრებს, ბუნებრივი საკმაოდ ხელწერტილებშიც მუშაობდნენ და საკმაოდ საინტერესო არის მითუმეტეს, აი მათი ხედვით და მათი თვალით დანახული ეს ყველა მოვლენა რაც ხდებოდა სოფლიოში. არაკომერციული ორგანიზაცია მსოფლიო პრესის ფოტო 1955 წელს ამსტერდამში დაარსდა. ორგანიზაცია ყოველწლიურად აწყობს საერთაშორისო კონკურს და შემდეგ გამარჯვებული ფოტოების გამოფენას. მსოფლიო პრესის ფოტო ასევე აქტიურად მუშაობს ფოტოჟურნალისტიკის სტანდარტების დახვეწაზე და აწყობს მასტერკლასებს, სემინარებს, ახორციელებს სხვადასხვა საგანმანათლებლო პროექტებს. ეს არის მსოფლიო პრესის ფოტოკონკურსი, ფოტოგამოფენა, რომელიც ყოველწლიურად ტარდება. ათეულობით ათასი ფოტო იღებს ყოველწლიურად მონაწილეობას. დამთვალიერებლებს განსაკუთრებით დააინტერესებთ ფოტოების სერია საქართველოდან. გამოფენაზე მოხვდა რუსეთ-საქართველოს ომის ამსახველი კადრები. ამ ფოტოებმა კონკურსზე წამყვანი პოზიცია დაიკავა. ნამუშევრები თვითონ წარმოადგენს მსოფლიოში განვითარებულ მოვლენების ამსახველ ფოტოებს, რომელიც გასულ წელს მოხდა. დაწყებული ჩვენთვის აქტუალური შაშანდელი კონფლიქტით აგვისტოს თვეში საქართველოში და დამთავრებული ჩინეთის მიწისძვრით, პეკინის ოლიმპიადით და ასე შემდეგ. შესანიშნავი ფოტოებია, ძალიან მომწონს ამ გამოფენის მოწყობის იდეა. წარმოდგენილი ფოტოები ყველა სოციალურ თემას ეხება და მკაფიოდ ასახავს მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს. ფოტო გამოფენა ნათლად ასახავს თანამედროვე ფოტოჟურნალისტიკის ტენდენციებსა და სიახლეებს. გამოფენა 15 ივლისამდე გასტანს.